გამარჯობა მეგობრებო, როგორც იცით, YouTube-ზე ვიწყებ ჩელენჯებს, იმიტომ რომ ამით გამოვიდა. და პირველი ჩელენჯის მიზანია გამოვარკვლიოთ, რომელია ყველაზე კარგი ბიუჯეტური კომპაქტური SUV. 3 მანქანა გვეყოლება. და ახლა მივდივარ, რომ ერთ-ერთი ავტომობილი ავიყვანო, ცენტრმა გვათხოვა, კაიო წაიყვანეთო. ესეც ჩვენი პირველი მანქანა, რომელიც დავაფიქრეთ, ეს არის Renault Duster-ი. Renault ცენტრმა გვათხოვა და ძალიან დიდი მადლობა მათ ამისთვის. შეიძლება იცოდეთ, ვინც უყურებთ და მგონია რომ ალბათ ყველა უყურებთ ჩემი გამომწერები, სოსოერა უნდა ვოლსეყოლება ეს მანქანა წელს, რომ საქართველოს მოიაროს. აქ ცოტა შეცვლილი საბურავებთან გამზადებული ოფროუდისთვის გამომატანეს ეს მაშუქები აქვს დამატებული, რომელიც მაგრად მომწონს. აყენია AT საბურავები, თქო მე მგონი AT-ია, კი ბატონო და ესეთია შიგნიდან. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ამ საბურავების უპირატესობამ გავლენა არ იქონიოს შედეგზე ისეთი, რომ შეცვალოს შედეგი. და მგონია, რომ არც იქონიოს. წავედით. ხო, აქვე უნდა აღინიშნოს ორი რამ. პირველი, ყველა ავტომობილზე მივმართეთ ცენტრს, უბრალოდ მეორე ავტომობილი, რომელიც გჭირდება ამ ვიდეოსთვის ცენტრს ტესტ დრაივზე არ ყავდა ისეთი, როგორც ჩვენ გვინდა და მაგიტომ ვერ წამოვიყვანეთ. ამას იმიტომ ვაკეთებთ, რომ რაც შეიძლება დაბალი გარბენით გადავიღოთ მანქანები, რომ იქ მოვლის გამო რაიმე გაფუჭებული არ იყოს. და მეორე, არ იფიქროთ, რომ Renault ცენტრმა იჩიტინგა, უდაბნო რალიზე გადის ეს მანქანა და მაგისთვის არის გამზადებული უბრალოდ წასვლამდე მე გამოვართვი ერთი დღით.